Გამარჯობა მეგობრებო, დღეს ესე იგი ჩვენ უნდა ვისწავლოთ ტრანსპორტი. მოდით დავიწყოთ ჯერ სიტყვებით, ვისწავლოთ ახალი სიტყვები და მერე ეს სიტყვები გამოვიყენოთ წინადადებებში. ესე იგი, პირველი ჩვენი დღევანდელი სიტყვა ეს არის der Zug. Der Zug, ანუ მატარებელი. შემდეგი der Bus. Der Bus, ავტობუსი. Das Taxi. Das Taxi. Taxi, die U-Bahn, Metro, das Flugzeug, თვითმფრინავი, das Auto, მანქანა და ბოლო das Fahrrad, ველოსიპედი. ესე იგი, მატარებელი ეს არის der Zug. Der Zug, მამრობითი სქესია. ავტობუსი, der Bus. ესეც მამრობითი სქესია. ტაქსი, das Taxi. საშუალო სქესია. მეტრო, die U-Bahn. ეს მდედრობითი სქესია, რადგან die არტიკლი აქვს. თვითმფრინავი არის das Flugzeug, რომელიც არის საშუალო სქესი. მანქანაც არის საშუალო სქესი, ეს არის das Auto და ველოსიპედი, ესეც არის საშუალო სქესი და ეს არის das Fahrrad. ახლა კი მოდით ვისწავლოთ წინდებული mit. ესე იგი, წინდებულების მერე გამოიყენება დატივი. ყოველთვის წინდებულების მერე გამოიყენება დატივი. მოდით ჯერ გავიხსენოთ მაშინ დატივში არტიკლები. მამრობითი სქესის და საშუალო სქესის არტიკლებია დატივში dem, ხო, განსაზღვრულ არტიკლზე მაქვს საუბარი, dem და მდედრობითი სქესის არტიკლია der. dem მამრობითი და საშუალო სქესი, der მდედრობითი სქესია დატივში. მაგალითად, მატარებელი ხომ არის der Zug. დატივში ეს გახდება dem Zug. მატარებლით გერმანულად არის mit dem Zug. ან ავტობუსი. ეს არის der Bus. დატივში ეს იქნება dem Bus და ავტობუსით იქნება mit dem Bus. ან მეტრო. ხომ არის die U-Bahn. დატივში ეს გახდება der U-Bahn და მეტროთი იქნება mit der U-Bahn. ასევე ტაქსი, das Taxi საშუალო სქესია, მაგრამ საშუალო სქესის დატივში გახდება dem, ტაქსით იქნება mit dem Taxi. და რაც შეეხება მანქანას, მანქანა გერმანულად არის das Auto, დატივში გახდება dem Auto და მანქანით იქნება mit dem Auto. ესე იგი, მატარებლით გერმანულად არის mit dem Zug. ავტობუსით mit dem Bus. მეტროთი mit der U-Bahn. ტაქსით mit dem Taxi და მანქანით mit dem Auto. მაგალითად, მე მივდივარ გერმანულად როგორ არის? Ich fahre. მე მივდივარ, მატარებლით იქნება ich fahre mit dem Zug. Ich fahre mit dem Zug. ან ავტობუსით მივდივარ, ich fahre mit dem Bus. Ich fahre mit dem Taxi. ტაქსით მივდივარ, ich fahre mit dem Auto. მანქანით მივდივარ და ich fahre mit der U-Bahn, ანუ მეტროთი მივდივარ. კარგით, ნახე, როგორ ან რით გერმანულად არის wie.
როგორ ან რით. მაგალითად, აი აქ გვაქვს ახლა მაგალითები. Wie sind Sie nach Deutschland gekommen? Wie, ანუ როგორ, რით, sind Sie, თქვენ, nach Deutschland, გერმანიაში gekommen. მოხვედით, ჩამოხვედით, ანუ გერმანიაში რით ჩამოხვედით? პასუხი mit dem Flugzeug. Mit dem Flugzeug, ანუ თვითმფრინავით. Mit dem Flugzeug. თვითმფრინავით წეგან ჩვენ ვისწავლეთ, რომ ეს არის das Flugzeug. საშუალო სქესია და საშუალო სქესი დატივში გახდა dem. ამიტომაც mit dem Flugzeug, ანუ თვითმფრინავით. კარგით. ახლა კი მოდით გადავიდეთ და რამდენიმე წინადადება წავიკითხოთ, გადავთარგმნოთ. ნახეთ, ჩვენი პირველი წინადადება არის ich nehme den Bus. Ich nehme den Bus. ანუ ეს ნიშნავს, რომ მე ავტობუსს გავყვები, ანუ ავტობუსით წავალ. ავტობუსით მივდივარ. Ich nehme den Bus. Den Bus ამ შემთხვევაში აქ არის აკუზატივში. ეს არ არის დატივი ამ შემთხვევაში. ავტობუსი არის der Bus. ანუ მამრობითი სქესია. მამრობითი სქესი აკუზატივში ხდება den. Der Bus აკუზატივში გახდა den Bus. Ich nehme den Bus. ანუ მე გავყვები ავტობუსს. ამ შემთხვევაში den Bus არის წინადადების პირდაპირი ობიექტი და ვიცით, რომ წინადადების პირდაპირი ობიექტი ჯდება აკუზატივში. შემდეგი წინადადება ich nehme die U-Bahn. Ich nehme die U-Bahn. ანუ მე მეტროს გავყვები. ამ შემთხვევაში die U-Bahn ეს არის აკუზატივში. რადგან აკუზატივში მდედრობითი სქესი თუ გახსოვთ, მდედრობითი სქესი და საშუალო სქესი არ იცვლება. მდედრობითი არის die, საშუალო არის das. ერთადერთი იცვლება მამრობითი სქესი და ხდება den. შემდეგი წინადადება Es ist schon 2 Uhr, უკვე 2 საათია. Es ist schon 2 Uhr, უკვე 2 საათია. Vielleicht fährt jetzt kein Bus mehr. სავარაუდოდ ახლა ავტობუსი აღარ იქნება. Ich gehe zu Fuß. მე ფეხით წავალ, ფეხით მივდივარ. Ich gehe, ანუ მე მივდივარ, zu Fuß ნიშნავს ფეხით. Zu Fuß. ფეხით და იმახსოვრეთ, რომ ფეხით გერმანულად არის zu Fuß. შემდეგი მაგალითი Nein, das ist zu weit. Ich nehme ein Taxi. Nein, არა, das ist zu weit. ძალიან შორია. Ich nehme ein Taxi. მე გავყვები ტაქსის. მე ტაქსს გავყვები.